ჩვენ მოვხსოვთ ბავშვის ფაჩუჩს, ასეთი სტელისას უმჯობესია მოვხსოვოთ აკრილის ძაფით. ვხსოვთ ნომერი 2 ყაისნაღით. შეგვიძლია ძირი გავაკეთოთ ორმაგი. ეს მისცემს სითბოს და ლამას ფორმას. ქვემოდან ზემოთ ერთი თვალი, ამ თვალში ამოყვავს თვალი. ვაკეთებთ ლამას. გამოყვავს ორ თვალში და ხელახლა ორ თვალში. პირველი სამი ჰაეროვან თვალში, მესამე თვალში ამოვიყვანთ ძაფს. ჩამაგრების ადგილში ვქსოვთ სამ ჰაეროვან თვალს, გავადიდოთ მომრგვალება, ამისათვის საჭირო არის მატება. დავდივართ აი ამ ნაწილის მოქსოვაზე. ვქსოვთ სამ ჰაეროვან თვალს, შემდეგ ვაკეთებთ ნამადს და ყაისნაღი შეკვავს ქვემოდან ზემოთ. გადავატარებთ სვეტზე, გამოვიღებთ ძაფს. ყაისნაღზე გვაქვს სამი ძაფი. გამოვქსოვთ ორს, შემდეგ ისევ ორს. ვქსოვთ ყველა სვეტს თითო ნამატით ორ რიგს. უნდა მოვქსოვოთ აი ეს მხარე. ბავშვს ფეხზე კარგად ჰქონდეს მომდგარი, ამისათვის საჭირო არის თავში და ბოლოში გავაკეთოთ თითო კლება. კლება კეთდება შემდეგ ნაირად. ვქსოვთ ორ ჰაეროვან თვალს, ვაკეთებთ ნამადს, გამოვქსოვთ ერთ სვეტს, ბოლომდე არავქსოვთ, მხოლოდ ერთხელ. ყაისნაღზე გვაქვს ორი ძაფი და გამოვქსოვთ აი ამ ორ ძაფს. ვაკეთებთ ნამადს, გამოყვავს ორ ძაფში. ვაკეთებთ ისევ ნამადს, შემდეგ სვეტს ვქსოვთ, გამოყვავს ორ ძაფში და შემდეგ სამი ძაფი ერთად. კეთდება 15 კლება.